საministro და გამომცემლობებს შორის გასული შეხვედრების განმავლობაში მიღწეული შედახმების თანახმად პირველიდან მეექვსე კლასამდე სასკოლო სახელმძღვანელოების გრიფირების წესი იცვლებოდა. Იმგვარად რომ სახელმძღვანელოებს და საავტორო უფლებები გამომცემლობებს უბრუნდებოდათ. საministros კი წიგნები უფასო სასკოლო სახელმძღვანელოების პროგრამისთვის მათგან უნდა შეესყიდა. Წიგნების ბეჭდვაზე საministros უფლება მხოლოდ განსაკუთრებულ შემთხვევებში ექნებოდა. Თუმცა როგორც განათლების საministrosა და გამომცემლობებს შორის გამართულ ბოლო შეხვედრაზე გახდა ცნობილი აღნიშნული წესი მაღალი დანახარჯების გამო მთავრობისთვის მიუღებელია. Როგორც განათლების მინისტრმა ალექსანდრე ჯეჯელავამ შეხვედრის დასრულების შემდეგ ჩვენთან საუბარში განაცხადა, გამომცემლობების მიერ შეთავაზებული ფასები უწყებას უფასო სასკოლო სახელმძღვანელოების პროგრამას გაუძვირებს. Სანაცვლოდ სამინისტროს საგამომცემლო ბიზნეს და ავტორებს რამდენიმე ვარიანტს თავაზობს, მათ შორის არის მხოლოდ ავტორებისა და განათლების სამინისტროს მონაწილეობით სახელმძღვანელობის შექმნა, ასევე უშუალოდ გამომცემლობებისგან კონტენტის ყიდვა. Მესამე ვარიანტი კი ტენდერის გზით სახელმძღვანელობის შესყიდვას გულისხმობს. Ეს იწვევს ისეთ ფასს, რომელიც ახლა სახელმწიფოსთვის ვერ არის მისაღები და ამიტომ გრძელდება კონსულტაცია. Პირველი ვარიანტი, როგორც გითხარით, არის რომ სახელმწიფოს აღავს ავტორები, აწერინებს სახელმძღვანელოს და მერე თვითონ ბეჭდავს. Მეორე ვარიანტი დიახ არის რომ სახელმწიფო უკვეთავს გამომცემელს ტექსტს, იდულობს მისგან ტექსტს და ბეჭდავს თვითონ. Მესამე ვარიანტი არის რომ უკვეთავს გამომცემელს, ბეჭდავს გამომცემელი, ოღონდ ტენდერი ტარდება. Და მეოთხე ვარიანტი არის რომ ფასთა ცხრილზე ხდება შეთანხმება, გამომცემელი ამზადებს სახელმძღვანელოს და ამ სახელმძღვანელოს იმ ფასთა ცხრილის შესაბამისად ყიდულობს. Მე ვფიქრობ რომ გამომცემლების ჩართულობა მგონია რომ არის მნიშვნელოვანი, მეორე მხრივ ტენდერს სახელმწიფო ბიუჯეტის ფულის დახარჯვა უნდა ტენდერით რა. Ну და ამიტომ აი ამაზე ვარ ჩამოსაყალიბებელი კონსულტაციების შედეგად. Გამომცემლობებისთვის განათლების სამინისტროს მიერ შეთავაზებული პირობები მიუღებელია. Როგორც ისინი აცხადებენ, მსგავსი მიდგომით გამომცემლობების როლი სახელმძღვანელობის შემუშავების პროცესში პრაქტიკულად დაიკარგება და სახელმწიფო მონოპოლიების შექმნას შეუწყობს ხელს. Გამომცემლობებში ამბობენ, რომ შედეგად ისედაც მძიმე ვითარებაში მყოფი საგამომცემლო ბიზნესის არსებობა კითხვის ნიშნის ქვეშ დადგება. Მათთვის მიუღებელია ტენდერის გზით სახელმძღვანელობის შესყიდვის ვარიანტიც. Მათი თქმით, ამ შემთხვევაში სასკოლო წიგნების ხარისხი მკვეთრად გაუარესდება. Განათლების სამინისტროს პოზიციას არიზიარებენ თავად ავტორებიც. მიღებულს გავს გადაწყვეტილება, რომ გამომცემელი როგორც რგოლი ამოვარდნილია ამ პროცესიდან. Ეს იმას ნიშნავს, რომ სახელმწიფო იღებს მონოპოლიურ გადაწყვეტილებას და მონოპოლისტებს უხსნის გზას. გაირკვა, რომ სახელმწიფო თანახმა მიიღოს დაბალი ხარისხის, შინაარსობრივად დაბალი ხარისხის სახელმძღვანელოები, ოღონდ ეს იყოს იაფი, რაც შეიძლება. Ამის შედეგად ჩვენი მოსწავლეები, ჩვენი შვილები, ჩვენი შვილიშვილები მიიღებენ სუროგატულ სახელმძღვანელოებს. Მე რო წავიდი ავტორი როგორ წავა ამ შემოთავაზებაზე, როდესაც დღეს, როდესაც ისინი ბეჭდავენ ამ სახელმძღვანელოებს, ავტორი ღებულობს ერთი ავტორი ერთ-ერთ რეალიზებულ ციკლში. Ეს არის დაცინვა ავტორების მიმართ, დაცინვა. Გაგიზდით ამ პროცესს და გაზდა 100%-იდანაც რო გაზარდო, გამოდისო ერთი ავტორი მიიღებს 2-1 რეალიზებულ ციკლში. Აქ პირდაპირ დაისვა შეკითხვა, რომ თუ კი იქნება ძალიან ხარისხიანი სახელმძღვანელო და შედარებით მაღალი ფასი და ნაკლებად ხარისხიანი და დაბალი ფასით, რას აირჩევს სახელმწიფო და პასუხი ყო დასახარო, რა თქმა უნდა, უფრო იაფარიანს. სამწუხარო ზუსტად ეს არის, რომ ჩვენ მივდივართ უკან, როდესაც არაჩვეულებრივი შანსი იყო, რომ გაუმჯობესებულიყო სახელმწიფოს ხარისხი. Ზუსტად პირიქით ხდება. მოხდება სახელმწიფოს ხარისხის, შინაარსის და ყველაფრის გაუარესება, გარდა იმისა, რომ ეჭქვეშ დადგება საავტორო უფლებებიც, ავტორების პირადად ჩემი, ბოლო 4 წელიწადია თუ 5, მე მუდმივად განვიცდი იმას, რომ ჩემი უფლებები არის შელახული. Გამომცემლობები ვარაუდობენ, რომ თუ სახელმძღვანელობის შემუშავება განათლების სამინისტროს მიერ შეთავაზებული პირობების მიხედვით მომხდება, მათი საავტორო უფლებების საფრთხის წინაშე კიდევ ერთხელ დადგება. გამომცემლობებმა ჩვენთან საუბარში ბოლო 4 წლის განმავლობაში ამ ბიზნესში შექმნილ მძიმე ვითარებაზეც ისაუბრეს. მათი თქმით, განათლების სამინისტროს 4 წლის წინანდელმა გადაწყვეტილებამ, რომლის მიხედვითაც უფასო სასკოლო სახელმძღვანელობის პროგრამისთვის წიგნების სტამბებში იბეჭდება, საგამომცემლო ბიზნესი გაკოტრების პირას მიიყვანა. გამომცემლების შექმნილ ვითარებაში გარკვევას უკვე საკანონმდებლო ორგანოსგან ითხოვენ. Შედეგად მივიღეთ რამდენიმე გაკოტრებული გამომცემლობა, გაკოტრების პირას მისული გამომცემლობები, რომელიც
უკვე ვერ ახერხებენ იმას, რომ ახალი გამოცემები შესთავაზონ კითხველს. შემოთავაზებები ჩვენთვის მიუღებელია, რადგანაც ეს აგრძელებს იმავე პოლიტიკას, რაც განათლების სამინისტრომ მთავრობასთან კონსულტაციის შედეგად გადაწყვიტა რამდენიმე წლის წინ და ამ ხრივ სრულად იგნორირებულია საავტორო უფლებები, სრულად იგნორირებულია გამომცემლისა და ავტორის როლი და მნიშვნელობა ამ პროცესში. მათი პოზიცია არის, რომ ავტორთან ერთად იმუშავებს განათლების სამინისტრო, ან არ ვიცი, განათლების სამინისტრო შეითავსებს გამომცემლის როლს, რაც აბსოლუტურად მიუღებელი გონია და რასაც ყველა გამომცემელი ერთიანად თანხმდება, რომ ეს არის გზა უკან საბჭოთა კავშირისკენ, იმიტომ რომ თავისუფალი ბაზრის პირობებში ასეთი რამ ნამდვილად დარხდება. ჯერჯერობით უცნობია, როდის გამართება განათლების სამინისტროსა და გამომცემლობებს შორის მორიგი შეხვედრა და შესაბამისად როდის გამოცხადება სახელმძღვანელოების შემუშავებაზე ახალი კონკურსი. განათლების მინისტრმა ჩვენთან საუბარში არ გამორიცხა, რომ მცირე ვადების გამო შესაძლოა პირველიდან მეექვსე კლასამდე სასკოლო სახელმძღვანელოების ნაწილს გრიფირების ვადა გაუგრძელდეს.